სწორედ ასე მოვიქცეთ, რომაელებს უნდა აიძულონ იერუსალიმი ცრუ კერპის წინაშე დახარონ თავი. ეს ჩვენი ბრძოლა აღარ არის. ვინ იყო? მღვდელმთავრის კაცი. და რა თქვა? რომ ჩემი ნახვა უნდა. სწორედ იმ დღეს, როცა ქანდაკება ჩამოვიდა, მათ უნდათ რომ მათთვის ვიბრძოლოთ. და რატომაც არა, იმიტომ რომ ნაკუწებად დაგვჩეხავენ. რატომ დავუჯეროთ, როდესაც თავშესაფარი შემოგთავაზა? მას თავიდანვე ჩვენი გამოყენება უნდოდა. ეს ჯერ კიდევ არ ვიცით, დაზუსტებით. უფლის სახელით მოგიტევებ. I forgive you. ორნელიუს, შენი ლოცვანი და წყალობანი ავიდნენ ღვთის წინაშე მოსახსენებლად. გაგზავნე ხალხი იეპოში და მოუხმე სიმონს, რომელსაც ქვია პეტრე. იქ სტუმრად და ვინმე სიმონი, ვისი სახლით ზღვის პირას დგას. პეტრე, ეს უწმინდურია. მაგრამ რაც წმინდაყო, უფალმა, შენ ნუ მიიჩნევ უწმინდურად. ქვევით 3 ადამიანი გეძებს, შენთვის მოვიდნენ. ადაკი და მათთან ერთად წადი. ნუ შეიტანეჭვს რამე თუ მე გამოვგზავნე ისინი. პეტრე, ქვემოთ 3 ადამიანია. რატომ იცინი? შენ პეტრე ხარ? დიახ. მე მომეჩვენა. არ ვიცი, ამას რა დავარქვა, სიზმარი თუ... თუმცა ეს არ ყოფილა სიზმარი. მაგრამ მე გამომეცხადა. არ ვიცი, მას რა ვუწოდო. ანგელოზი. და შენი სახელი გავიგე. მე ვიყავი მოწმე და მონაწილე უამრავი საშინელი საქმისა. ვიხილე თუ როგორ მოკვდა თქვენი იესო. და ეს ხელები. ჩემი გონება. ჩემი გული. ყვირის საკმარისია. ჩემი მეგობარი იოანა. როგორ არის? ის შენ მოგალი არა? ადაკი. ნუ დგები ჩემს წინაშე მუხლებზე. მე უბრალო ადამიანი ვარ. ისევე როგორც შენ. მადლობა რომ ასე სწრაფად მოხვედი. როცა მღვდელმთავარი გეხმობს. შენი ძმები ვნახე ტაძარში. მათი სიხარული გულს მითბობს.
კანდაკების შესახებ უკვე იცი? დიახ, რა თქმა უნდა. მე ვცდილობ ქალაქის გაერთიანებას ამ სისაძაგლის წინააღმდეგ და ვფიქრობ თუ დავივიწყებ ჩვენ შორის არსებულ განხეთქილებას და ამას ერთობლივად შევეწინააღმდეგებით, ჩვენ შევძლებთ ამ მსგავსებას ბოლო მოვუღოთ. ეს კეთილშობილი საქმეა, მაგრამ ჩვენ დახმარებას ვერ შევძლებთ. უკაცრავად. მე უკან შემოგიშვით. თქვენი უსაფრთხოების გარანტია მოგეცით, მაგრამ როგორ ჩანს ფარული მიზნებით, ანუ ჩემთან არანაირ ვალში არ ხართ და ტაძარი, რომელიც შენი მსოფლმხედველობის ცენტრი იყო, სანამ იესო გამოჩნდებოდა, ის შენთვის აღარაფერს ნიშნავს? რასაკვირველია ნიშნავს, მაგრამ ახლა მე იესოს მიმდევარი ვარ. მე დაგაშორებ შენ საყვარელ ადამიანებს და თქვენ და თქვენს მიმდევრებს უდაბნოში გავყრი და ყველა თქვენგანს გავამათრახებ და ჩავქოლავ. ვერავინ წავა. როგორ სწრაფად გადახვედით მუქარაზე? საბოლოოდ ისინი შენ შესახებ მართლები იყვნენ. არა. მე ვცდილობ ქალაქის გადარჩენას. მაგრამ თქვენ თქვენი თავების გარდა არავინ განაღულებთ. გაეთრიე. გაეთრიე. ფიქრობ პილატემ შეამჩნია. მის გავაკეთე რაც უნდა გამეკეთებინა. ვფიქრობ გაშლილი წიგნივით მკითხულობს. მიხვდა რომ საკუთარ ცოლსაც კი ვერ ვაკონტროლებ, რომ ის ურცხოდ მატყუებს. ვიღაცას უნდა ემოქმედა. შენ ჩემს ზურგს უკან იმოქმედე ეს უნდა გამეკეთებინა. და პილატეს ზილოტებისთვის რომ ეთქვა, თუ რა ჩაიდინე. ისინი მომკლავდნენ. საფრთხის წინაშე ტაძარი აღმოჩნდებოდა. თავად ტაძარი ლია. შენ ვის ანაღულებ? ერთეული ადამიანი, ერთი ოჯახი. არაფრით შევეხარ ნაზარებელებს. ეს ჩვენთვის გავაკეთე. მაგრამ ამასთანავე გული მათგინე. სახლში წადი. ამიერიდან სახლში დაჯდები. ამიერიდან შენ მარტო გერქმევა ჩემი ცოლი. შენ მხოლოდ სახელი იქნები. ჩრდილი. ჩემს გარეშე. შენ ვერასდროს გახდებოდი მღვდელმთავარი. ჩემი ოჯახის გარეშე. შეწყვეტე საუბარი. არავინ გისმენს. უნდა ვიცოდე თუ რას ამზადებს უფალი ჩემთვის. რა გითხრა? რა მითხრა უფალმა მე? არ ვიცი. მე უბრალო მეთევზე ვარ. მაგრამ მე მიბრძანეს მექადაგა მისი სახელით მთელ მსოფლიოში. ახლა კი ვხედავ, რომ შესაძლოა შენს პოვოხსნა იესოს სახელით, როგორც ის ამას ამბობს. და მეც არაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ მიგიღო და მოგნათლო. أبانا الذي في السماء ليقدس اسمك ليأتي ملكوتك لتكن مشيئتك في السماء كما في الأرض أبانا الذي في السماء Titte makuto, nevese biano, agano tashmayo, harunama disilione shamano, washkulan havai, agano tapana, haradan, biano, shalapasan menbisha. აირისთვის მოვედით. აი რა არის ჩვენი მისია. მე კი მეგონა რომ ჩემმა შვილმა ჩვენი არსებობა დაივიწყა. ბოდიშს ვიხდი. ჩემი ქმრის გამო ვნერვიულობ.
ვშიშობ, რომ ის მისი მოვალეობის სიმძიმეს ვეღარ უძლებს. ის ირაციონალური გახდა. ზოგჯერ აგრესიულიც. აღარ იქცევა ისე, როგორც მღვდელ მთავარს ეკადრება. შეიცვალა. და რა გინდა რომ მე გავაკეთო? დაცარს საფრთხე ემუქრება. მას შენი სტაბილური გავლენა ესაჭიროება. გინდა რომ კაიაფასი გადავაყენოთ? ფიქრობ, ეს ჩვენი ოჯახის ინტერესებში შედის. და შენმა უბედურმა ქვარმა იცის თუ რა ჩაიფიქრე? ნუ თუ არ გინდა რომ მღვდელმთავარი გახდე. ის ერთსაერთიანებს ლია. ყველა სექტა იერუსალიმში და მის გარეთ მისი ფრთის ქვეშ გროვდება და ნებისმიერი მცდელობა მისი გადაყენების ყველა ჩვენგანს დააზარალებს. თქვენ გეშინიათ. შეწყვიტე. ახლავე შეწყვიტე. კაიაფასი ხელშეუხებელია. მხოლოდ სიკვდილს შეუძლია მას ტიტული ჩამოართვას. შენს ქმართან დაბრუნდი. აქ არავინ დაგეხმარება. ის სახიფათო და უკონტროლოა. ჩვენსთან ჩაგვითრევს, თუ ფრთხილად არ ვიქნებით. და როგორ მოვიქცეთ? დაგვტოვე. მე იუდეის მმართველი ვარ. მე მოვალეობები მაქვს. თუ მათ შესრულებაზე უარს განვაცხადებ, მე მომკლავენ და ამას დიდი სიამოვნებით შეასრულებს ჩემი მემკვიდრე. ამას შენც შეეწირები, ამიტომაც არჩევანი არ მაქვს. რა გჭირს? შენ ამით სიამოვნებას იღებ. ყველაფერი იმ ქალის გამო ხდება. იმ სულელი იესოს მიმდევრის გამო. ის არარაობა იყო, სიმბოლო, სიბრაზის ნაპერწკალი. იმის შესახსენებლად, რომ ჩემი ერთგული უნდა იყო ესაა და ეს. მხოლოდ ეს იყო. რასაკვირველია. არ ვაპირებ შენთან ერთად ვახშმობას და შენი მოთხოვნების შესრულებას. მაგრამ შენ ჩემი ცოლი ხარ. შენ ჩემი ცოლი ხარ. მე ყველას მარტო ვებრძვი და მე ყოველთვის ვიმარჯვებ. მაგრამ შენს წინააღმდეგაც ვერ ვიბრძოლებ. მაგრამ შენ ყოველთვის გამარჯვებულიც ვერ იქნები. ძალიან კარგადაც შემიძლია. შენ ჩემთვის გაამზადებ შესანიშნავ ვახშამს და ულამაზესი იქნები როგორც ყოველთვის. გასაგებია. და ერთად ჩვენ გავიმარჯვებთ. ეს ჩვენი ცხოვრებაა. შენი და ჩემი. საერთო. გთხოვთ ჩვენთან ერთად კიდევ დარჩით. კიდევ გვინდა მოვისმინოთ იესოს სიტყვები. ეჭვმეპარება რომ პატარა გამიშვებს. ვერც მე გაგიშვებთ ვერსად. თავს ისე ცოცხლად ვგრძნობ. ჯერ კიდევ ჟრუანტელი მივლის. ამას სიტყვებით ვერ გადმოვცემ, მაგრამ გრძნობები მავსებს. მავსებს და შეიძლება ვეღარ დავიდეო. სინტერიონ. რა ხდება? არა, შეგიძლია ისაუბრო. იერუსალიმში გიბარებენ, სასწრაფოდ. რატომ? ჩვენი იმპერატორის ქანდაკება მოიტანეს. მართლმა თქვენ დაგავალოთ მისი დანიშნულების ადგილზე გადატანა. მადლობა. მე უნდა დავბრუნდე. ისევე როგორც ჩვენ. ამას ვერ გააკეთებ. არა, არ შემიძლია, მაგრამ მე რომაელი ვარ და ამასთანავე ჯარისკაცი და მიწევს ბრძანებებზე დამორჩილება. მაგრამ შენ იესო ქრისტეს სახელით მოინათლე. დიახ, მაგრამ მე მაინც ჯარისკაცი ვარ. და რას აპირებ? მე
მე ვილოცებ, რომ სული წმინდამ სწორი გზა მიჩვენოს. მოემზადეთ. დაიწყეთ. არ წახვიდე. ახლა შენ ახალი ცხოვრება გელის წინ. მოგვიანებით გიპოვით. სერიალს წარმოგიდგენთ საიტი Mondo Studios-ში, გახმოვანებულია acharan.com-ის მიერ. ძალიან მწუხარ რომ ყველაფერი ასე გამოვიდა. მაგრამ მე სიმართლე უნდა ვთქვა. ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. ასეც ვიცოდი. ვერ ხვდებოდი თუ რას ჩავდიოდი. მეგონა რომ ტაძარს ვიცავდი, მაგრამ ჩემს ქმარს. მას ჩვენ საერთოდ არ ვადარდებთ. გთხოვთ მიუტევეთ მას. გული მიკვდება, მაგრამ ჩემმა ქმარმა გიღალატად. ის კეცებდა. შენი ოჯახი როგორ არის? ყველანი ჯანმრთელები არიან, მადლობა. მზად ხარ შენი მოვალეობის შესასრულებლად? გუშინ ნაზარეველის მოსწავლეებთან წამიყვანეს. წაგიყვანეს. ანგელოზმა. ეს სიმართლეა, ვფიცავ. ეს სიზმარს გავდა, მაგრამ ეს რეალობა იყო. და ახლა მათი რწმენის მესმის. მე ვირწმუნე. ირწმუნე? დიახ. ასე სწრაფად. ეს შესანიშნავია და ეს შეიძლება გამოსავალიც იყოს. შიშობ რომ ჩემი ქმარი დღითი დღეს აღგონებას კარგავს. მაშინ დატოვეთ ის და ახალ რწმენას შემოუერთდით. გახდით იესოს მიმდევარი. ძალიან ბევრს მთხოვ. უნდა დავფიქრდე. რაც არ უნდა დაგჭირდეთ. თქვენს გვერდით ვარ. მეგონა რომ გულწრფელად ამბობდა. მეგონა რომ გაგვიჩნდა შესაძლებლობა ამ ყველაფრისთვის ბოლო მოგვეღო. წავიდეთ აქედან. კარგი აზრია. მთებში გავიხიზნოთ და იესოს დაბრუნებას ველოდოთ. ზუსტად. არავინ ინძრევა. და იქნები ესო ახლა არ ბრუნდება. იქნებ როდესაც ყველაფერი მორჩება. არ იქნება არც ავადმყოფობა, არც შიმშილი. და დარჩება მხოლოდ ტაძარი, რომელიც გასაჭირის ჯამს მივატოვეთ. ასეთ შემთხვევაში მღვდელმთავარი ჩვენს დევნას დაიწყებს. შიშის გამო ვერ ვიმოქმედებთ. არა, ჩვენ ისე უნდა მოვიქცეთ, როგორც ამას სინდისი გვკარნახობს. ჩვენ ვერ ვიმოქმედებთ შიშის გამო. ათასობით ადამიანი მოკვდება და გინდა რომ ამაში მონაწილეობა მივიღოთ. ჩვენი საქმე ქადაგებაა და არა ბრძოლა. პეტრე, რომაელები, შენ იცი თუ როგორები არიან ისინი. იცი რასაც მოიმოქმედებენ. თომა მართალია. ეს ჩემი ბრძოლა არ არის. მაგრამ თუ გავიქცევით და დავტოვებთ შენობას, რომელსაც იესო მამამისის სახლს უწოდებდა, თუ არ შევეცდებით შევაჩეროთ ათასობით ადამიანის სიკვდილი, თუ არაფერს მოვიმოქმედებთ, ვიქნებით იმ მამაოს მსგავსნი, რომელზეც იესო გვიყვებოდა, რომელიც ქუჩის მეორე მხარეს გადავიდა და არ დაეხმარა ადამიანს, რომელსაც ქურდები თავს დაესხნენ. ანუ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. უნდა დავეხმაროთ. ვარითით შევძლებთ. მაშინ წავიდეთ.
შამაიას და გალილეის სკოლებმა პასუხი გაგვცეს. ისინი თქვენს გვერდით იქნებიან. უკვე ძალიან მალე. სანამ წავიდოდე, თქვენს ცოლზე უნდა გითხრათ რაღაც. მზად ხარ? დიახ, მმართველო. საკმარისი ხალხი გყავს. იციან თუ რა უნდა გააკეთონ. დიახ. ამას სხვას არავის ვანდობდი. არავის. რა ხდება? არაფერი. ისინი ხომ კარგი ადამიანები არიან. ამ ქალაქს დღეს ჭკუას ვასწავლით. ჩვენს მსვლელობას თუ ხალხმა ხელი შეუშალა, ყველა მოკალი. მოაქვთ. უკან გაიწიეთ. უკან გაიწიეთ. ამით ვერაფერს მიაღწევთ. ვის უნდა პირველი მოკვდეს? უკან გაიწიეთ. გაიწიეთ ღვთათავარო. მე ბრძანება მივიღე. გთხოვთ, ჩამომეცალეთ.
გააკეთა ის, რაც უნდა გააკეთო ცენტურიონ. შეგიძლია ერთი დარტყმით მომკლა. მაგრამ ჩემს ადგილას მაშინვე სხვა მოვა. და მის ადგილასაც თქვენ კი ვერ მოკლავთ ყველას იერუსალიმში. ახლა მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინე, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნით ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ჩემი სული ლომების შუაგულშია, წევარ ცეცხლის ალში ადამის ძეთა შორის, რომელთა კბილები მშვილდისრებია და ენა ბასრი მახვილი. ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ჩემი სული ლომების შუაგულშია, წევარ ცეცხლის ალში ადამიანის ძეთა შორის და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს. და შემდეგ როგორ მოვიქცეთ? ბოდიში. ისინი უეცრად დაგვესხნენ თავს. ჩვენ რა საკვირველია ყველა მოვკალით, მაგრამ ქანდაკება ვერ გადავარჩენეთ. ჩვენ ვეცადეთ, ამაში ეჭვიც არ მეპარება. თუ დღეს ხმალზე გულით დაცემა მოგვიწევს, დღეს მეტი აღარავინ მოკვდება. ხალხი შეკრებეთ და ქანდაკება უკან სასახლეში დააბრუნეთ. მესმის, ახლავე. დაჭრილი ხართ? მე არა, რატომ? მომეჩვენა რომ დაეცით. ბრძანებაში ასრულეთ. დიახ. ჯარისკაცებო, სწორდით.
შენ მართალი იყავი. წინასწარმეტყველება დღეს არ ხდება და ტაძარიც გადარჩა. მაგრამ იესო, მეგონა რომ მოვიდა. მეგონა რომ მას ისევ ვიხილავდი. დღეს, ახლა. ცენტურიონი ნახეთ. ის არ იბრძოდა. არავის დაგინახავთ. ეს მუხლებზე იდგა. ის მუხლებზე შენს წინაშე დადგა პეტრე. ცენტურიონი. ეს რატომ გააკეთა? იმიტომ რომ ის მე მომნათლე. რაკენი. ეს კიდევ ერთს გამოგზავნის და შემდეგ კიდევ ერთს. ეს სამუდამოდ გაგრძელდება. შენ რას ფიქრობ ამაზე? შენთვის რა მნიშვნელობა აქვს? შემდეგ ჯერზე მეტ ხალხს გავგზავნე. დილით 40 ქალს გავამათრახებ, რათა ისინი სახლში დარჩნენ. მოვკლავ ნებისმიერს, რომელიც გარეთ გამოვა. ეს არის გამოსავალი. კორნელიუსს უნდა დაველაპარაკო. ჩვენ გავიმარჯვებთ. უბრალოდ მათთან ერთად უნდა წავიდე. შენი გეგმები ამაზრზენია. ასეთი საქმე მაქვს. ვერ გიტან. მღვდელმთავარი და მისი ცოლი უნდა ვნახო. დაუძახეთ. შენ ხომ მოამზადებ ტკბილეულს და ღვინას, რათა მათ დამცირება გადავატანინათ, ხომ ასეა? საერთოდ არ მისმენ. ერთ წამსაც ვეღარ გადავიტან შენს გარმოცვაში ყოფნას. One more moment in your presence. და საწახვა. იქ სადაც შენ ვერასდროს მიპოვი. შენ ნანახი გაქვს თუ რას ვუკეთებ ჩემს მტრებს. ფიქრობ რომ შენთვის ანალოგიურად არ ვიბრძოლებ. ეს თითქმის რომანტიკულად წარმოთქვი. შენ იცი თუ რას წარმოვადგენ. და რა ვარ. და ჩვენ ერთმანეთთან დაკავშირებულები ვართ ბედის ბაწრით. მაშინ მე ამ ბაწარს გადავჭრი. მათ გავწყვეტ. ვეღარასდროს ვნახავ. დაბრუნდი. არა. დაბრუნდი. მზად არის იმისთვის რომ მიმიღოს. რა? მართალი ის მე მეძახდა. ალბათ. აჯობებს თუ არ ვალოდინებთ. რამდენი მოკალი? არავინ მომიკლავს. მე ჩემი ადგილი დავტოვე, ჯერ კიდევ ვერ ხვდები თუ როგორ ვარ ცოცხალი. შენ არ იბრძოდი. ეს ვინმე ვნახა. შესაძლოა. მაშინ თუ ჩემი ქმარი სიმართლეს გაიგებს. My husband learns მაშინ მე სიკვდილით დამშიან როგორც მოღალატეს. შეგვიძლია გავიქცეთ. ფული მაქვს. საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენთვის უსაფრთხოება ვიყიდო და საწავალთ. თუნდაც ქვეყნიერების დასასრულში. მართლა გინდა რომ მე ის მივატოვო? რა თქმა უნდა, თქვენ ისეთი უბედური ხართ. გინდა რომ ის შენ გამო მივატოვო? იესოს გამო. ჩემი ცოლი და შვილები უკვე აიბარგნენ და წასვლისთვის მზად არიან. ჩვენ ვიპოვით პეტრეს და სხვა აპოსტოლებს და მოგნათლავთ. თქვენ ისეთ სიხარულს დაეუფლებით და არ აქვს მნიშვნელობა თუ სად ვიცხოვრებთ, რადგან ის ჩვენს გულებში იქნება სამარადჟამოდ. კლაუდია. სულელი ვარ. ისეთი სულელი ვარ. ეს სერიოზული გადაწყვეტილებაა და თქვენ გეშინიათ, მაგრამ მე იუდეის მმართველის ცოლი ვარ. the governor. ნუ თუ ასეთი რამ შეიძლება. How can I? ისინი არავის უარყოფენ. ყველა ჩემი ცოდვის მიუხედავად, მათ მე მიმიღეს. You don't. შენ ვერ ხვდები. თქვენ შეგიძლიათ გათავისუფლდეთ. არ შემიძლია. კლაუდია. ის მეძახის. უნდა წავიდე.
ღმერთმა ხილვა გამომიგზავნა. არ ვიყავი დარწმუნებული თუ რას ნიშნავდა ეს, მაგრამ რომაელი თავიდან მეც ეჭვი მეპარებოდა. ვიცი რომ ეს უცნაურად ჟღერს, მაგრამ შენ